გუში გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის საკონფერენციო დარბაზში იურიდიული ფაკულტეტის დოქტორანტის ანა ჭიღაშვილის ნაშრომის პრეზენტაცია ჩატარდა თემაზე „ტერორიზმი როგორც გლობალური პრობლემა“. დოქტორანტის სამეცნიერო ხელმძღვანელია პროფესორი გიორგი ყლონტი. ნაშრომის ამოცანა კი ტერორიზმის გამოძიების ტაქტიკა და მეთოდიკაა. სადისერტაციო საბჭო სხვა პროფესორებთან ერთად წარმოადგენდა ცნობილი გერმანელი მეცნიერი, ფრაიბურგის უნივერსიტეტის სრული პროფესორი, ევროპული ქვეკომისიის თავმჯდომარე ჰელმუტ კური ფრაიბურგი, რომელიც საქართველოში პენიტენციალური და სტატისტიკის სამსახურის საქმიანობის გასაუმჯობესებლად მუშაობს. აღნიშნული მოვლენების მნიშვნელობა სწორედ იმით არის განპირობებული, რომ პირველი შემთხვევაა ქართულ სადისერტაციო საბჭოში უცხოელი პროფესორის მონაწილეობისა. უცხოელი სპეციალისტების მონაწილეობით სემინარებისა და სადისერტაციო ნაშრომების დაცვა უნივერსიტეტში მიიღებს მუდმივ ხასიათს, რაც ხელს შეუწყობს დისერტაციების დაცვის ხარისხის ამაღლებას.